Քրիստიან დემოკრატების ლიდერები გორში წინა საარჩევნოდ მოსახლეობას შეხვდნენ. მათ ამორჩევლებს ის გეგმები გააცნეს, რომელიც მათი გამარჯვების შემთხვევაში განხორციელდება. გიორგი თარგამაძე მათ პრიორიტეტულ საკითხზე ისაუბრა, მათ შორის ხარისხიან განათლებაზე, ხელმისაწვდომ ჯანდაცვაზე, დასაქმებასა და პენსიების გაზრდაზე. საპარლამენტო ფრაქცია ლოზუნგით „ერთიანი საქართველო ყველათაობისთვის“ მსგავსი ტიპის შეხვედრებს დანარჩენ რეგიონებშიც გეგმავს. ჩვენ დღეს ხვდებით გორის მოსახლეობაში და ქართლის მოსახლეობას და ჩვენ თავარი გზავნილი მიგვაქვს თითოეული მათგანის მიმართ იმისათვის რომ კარგად აუხსნათ როგორ წარმოგვიდგენია ჩვენ ხვალინდელი დღე ამ ქვეყნის და როგორ წარმოგვიდგენია როგორი უნდა იყოს ქვეყანა სადაც ჩვენი შვილები არიან განათლებულები სადაც მათ შვილები არიან დასაქმებულები და სადაც პენსიონერები არიან დაფასებულები